კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა ვარშავის სტეფან ვიშინსკის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორს ელზბიეტა კარსტკას საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა. ღონისძიებას უნივერსიტეტის ადმინისტრაციის სტუდენტებისა და აკადემიური პერსონალის გარდა ელზბიეტა კარსტკას მეუღლე ევროპარლამენტარი კაროლ კარსკა და პოლონეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მეუღლე მალგუჟეტა მაშკევიჩი ესწრებოდნენ. ელზბიეტა კარსკას საპატიო დოქტორის წოდების დამადასტურებელი სერტიფიკატი უნივერსიტეტის რექტორმა კახაბერ კორძაიამ გადასცა. აღსანიშნავია, რომ ელზბიეტა კარსკას მხარდაჭერით აქტიური თანამშრომლობა იგეგმება კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და ვარშავის სტეფან ვიშინსკის სახელობის უნივერსიტეტთან, რაც შესაბამისი ერთობლივი პროგრამების კურსდამთავრებულთათვის ორმაგი დიპლომების გაცემაში, სამეცნიერო ანალიტიკური კვლევების ჩატარებასა და კონფერენციების ორგანიზებაში აისახება. ასევე მნიშვნელოვანია პოლონეთში დაგეგმილი საერთაშორისო კონფერენცია ჰიბრიდული ომის შესახებ, სადაც პოლონეთის თავდაცვის სამინისტროსთან და გენშტაბთან ერთად თანაორგანიზატორი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტია. შეგახსენებთ, რომ ელზბიეტა კარსკა წლების განმავლობაში იყო სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლე და პოლონეთის საერთაშორისო სამართლის ასოციაციის წევრი. Improve the cooperation between Warsaw University and Cardinal Wyszyński University in Warsaw together with Caucasus International University, because I think we have a lot to do together, and this is an honor for us to develop international programs which will be fruitful for both students, professors and countries. საგამართლებლო სფეროში ამ ცოლხმარს ორივეს დიდი გავლენა აქვს ვარშავაში და ისინი არიან საქართველოს მეგობრები. დღესაც მათ დაადასტურეს მათი მხარდაჭერა, პოლიტიკური მხარდაჭერა საქართველოს მიმართ დღევანდელ თავიანთ გამოსვლებში და რაც ჩვენთვის ამწუთას უნივერსიტეტის მთავარია, მათ აღგვითქვეს, რომ შეუძლია ძალიან სწრაფად დაიწყონ ჩვენთან ერთობლივი კვლევითი პროექტები. Georgia is a very important country for European Union and especially for Poland. We support your European aspirations, we support your will to be a member of the European Union in the future and a member of NATO.